ის ჯერ მხოლოდ 4 წლისაა და უამრავი ფეხსაცმელი აქვს. სწორედ ასეთი პრანჭია ადამიანები ამოძრავებენ მსოფლიოს ეკონომიკას. შეეგებეთ მარიამ ჯალაღონია. ხოთ მარიამ. ქუდარა სიმშენიერე მოგზანდა. დაბძანდი. შემოსკუპდი, მოგწონს ჩვენი დივანი. შენ თეთრ კაბას ძალიან მოუხდა და აი ამ რა ჩეულებრივ ყვავილების გვირგვინს. მარიამ, 4 წლის ხარ? და რა ლამაზი ხარ, რა არის ეს 4 წლის ბავშვები, ეგეთი ლამაზები რო ხართ, როგორ შეიძლება? რა არის ეს? მე როგორც ვიცი, შენ გაქვს ფეხსაცმელების დიდი კოლექცია, რომელიც ძალიან ცოტა რამ არის ახლა აქ ჩვენთან წარმოდგენილი, ხო ესეა? აგროვებ? მართლა? აბა რა მეთქვი? აბა თქვი კი? კი. ლაპარაკობს, yes! ეხლა მომიყევი შენ, ვინ გიყიდა ეს ფეხსაცმელები? დედამ. მარტო დედამ? ოჩახ დედა? სად არის დედა? აბა გაიშვიდე ხელი? გაიშვიდე, აბა სად არის? დამანახე? აა, ხედავ. გამარჯობა დედა. გამარჯობათ. ბავშვი ბევრი ფეხსაცმელები უყიდეთ? თვითონ ირჩევს. და თქვენ წყიდულობთ. კოჩახ мама. ხო, мама. და მე დედა ყიდულობს, აბა რა, დედა მიყიდა. მამაკაცებს როგორ ჩაგრავენ, ატყობ? რას ვიზამთ? ეხა მითხარი სად არჩევ ამ ფეხსაცმელებს, ინტერნეტში თუ მაღაზიაში? მაღაზიაში. მაღაზიაში დადიხარ ხოლმე? და დედა მიყავს? შენ მიდიხარ და დედაც მიყავს. მამაც მიყავს? და აქ ხო საფულე? საერთოდ ადამიანებს ეგეთი თვისება აქვთ რა, ეს რაღაცა ჰუმანური აქტია ესეთი ცხოვრებაში, რომ დიდები რო იზრდებიან და რაღაც ტანსაცმელები რო უპატარავდებათ, მე უფრო პატარებს ჩუქნიან ხოლმე. შინაურებს ძირითადად, ან დას, ან ძმას, ან დეიდაშვილს, მაგალითად, ჩემი დეიდაშვილების გამონაცვალში მე ვარ გაზრდილი, იმიტომ რომ ივად კარგები ქონდათ ხოლმე და მე შესაბამისად მეც. შენ რა შვები, ფეხსაცმელები რო გიპატარავდება, ვის ჩუქნი? ჩემ დაიკოს. ვინ არის შენი დაიკო, რა ქვია? სალომე. სალომე ქვია? სად არის? სახში. სახში ძინავს? რა კარგია, რამდენი წლისაა? 2. 2. მართლა გამოვიცანი? yes! 2 წლის სალომიკოს. ეს გვირგვინი ვინ მოგიწნა? შევიკერე. შეიკერე? სპეციალურად დღევანდელი დღისთვის, რომ პატარების დიჩოუში ასეთი ლამაზი გვირგვინით მოსულიყავი? მადლობა დიდი. მეც აი სპეციალური ბაფთა შემიკერეს, რომ ამ ჩეულებრივ გადაცემაში მკეთებოდა, რომ ესე დაგხოდროდი სოლიდურები ყოფილიყავით აქა ყველანი. და რა სიმღერებს მღერი? ლურჯეჯილი. ლურჯეჯილი? ბოდიშა ბა გიგა? ლურჯეჯილი, რომელიც? ა, ლურჯეჯილი. არის ნოდარ დუმბაძის ლექსი, რომელიც მუსიკა შეუქმენი მე. და აი მართლა? და мама მღერის? და შენც მამიკოს სიმღერებს ღერი ხარ? რა კარგი გოგო ხარ. მამიკოს ფეხსაცმელებს არის ხო? არა, დიდია, წამოგიღო 1-2, რა ვიცი, იქნება მე მომსვლო და კარგად. თორე აბა ეს ქალის ფეხსაცმელებში მე რა ხეირი. არ ჩამეტევა თან. თან განსაკუთრებით ეს. აი შეიძლება ავიღო. აი ხა წამეჯგინე ხა, ეს არ ჩამეტევა. ეს კონკიასია? და ის მეორე ოქროსფერი? ფიფქიასი. ის ფიფქიასია. ფეხი რა ზომა გვაქვს? 11. 53-ზე არ მიდის ეს. ზოგადად ისე უყარს ეს ქუსლიანი ფეხსაცმელები, დიდებსაც იცნობს. ეგ დიდი აქვს, მაგრამ ნუ ძალიან კარგად აცვია. კარგად აცვია და თან რო დადის უფრო ბლა ბლა ურტყავს, ხო? კი. აბა ნახოთ. უი, სახში და კაი დღეში ყოფილ ხართ.
რიტმში თუ დარბის არა უშავს მამა სიმღერას როცა წეს კაკო კაკო უფრო ქვედა მეზობლებია კაი დღეს რაი მე დაიწყო იმან პრანჭო ალბათ ესე არიან ხო მეზობლები აი მე მარიამ რა ხდება ხომ შვიდობა იქ სტუმრები ყავთ ეხა წარმოიდგინე და ის კაკო კაკო რა ხდება შვიდობა აკაკუნებინ არა არა ბავში პრანჭება იქ სარკესთან დარბის უიციან უკვე კარგი მამა მზადა ხარ სადავართ სადავართ კარგი მაშინ მოუსმინოთ მარიამ ჯალაღონიას მამას და მეგობრებს მარიამ ჯალაღონია და კვარტეტი მამა ჩემის ძმაკაცები. ფუღულო მაზახმად ყრილო დუმე ჩვენები ძვირადა მოპრინდი ჩემს ბახში მოპრინდი ხალმე ჩილადა მოპრინდი ჩემს ბახში მოპრინდი ხოლმე ხშირადა ტიავ ტიავ რა კრაკა ტიავ ტიავ რა კრაკა ტიავ ტიავ რა კრაკა ტიავ ტიავ რა კრაკით ტიავ რა კრაკით მოპრინდი ბუმბულა ყრილომ გარა მაშინ ხვდები უფრო რამხელ ახალ. ბრავო მარიამ. მამა და მამის ვაკაცები, კვარტეტი მამაჩემის ვაკაცები. ბრავო, ბიჭებო, დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის. ახლა კი სპეციალურად მეგობრებისთვის ლოკომოკოს ლომი ბიჭებო სტუდიაში. მოკოს ნაკრები. თქვენ წინაშე იყო პატარა მარიამ ჯალაღონია. დაკვალდე.